რა ნოემბერი კვირა შაბათიდან ვიწყებ, იმიტომ რომ შაბათს ღამე როგორც ქართველები ვამბობთ და კვირასდილით როგორც ინგლისელები იყვიან, რეზო ადამიანს გავუარე პირდაპირ ხაშურიდან. ხაშურზე ციგზი ციგზე მუშაობისთვის ჩავედი. მინდოდა ცოტა हायरით შემეცვალა, ცოტა მინდოდა იქაურობისთვის შემეხედა თბილისი ხაშურის გზაზე გორის ახლომახლო რეზერვაციების მშენებლობა მენახა. წლების მერე ძნელია იმ ადამიანებთან შეხოდრა, რომლებიც სრულად ახალგაზრდები გახსოვს. аがらм კიდევ უფრო ძნელია, როცა ეს ადამიანები არამარტო ასაკში შედიან, არამედ დეპრესიულები არიან, სოციალური პრობლემებიც გამამდიდრდება. მე ხაშურში სადღაც სამარადისომდე 1 კილომეტრით მოშორებით გავიზარდე. ისუბანი გორის ქუჩა და სამარადისოსკენ ამავალი გზა ჩემი ბავშვობის განუყოფელი ნაწილია და ყველაზე საყვარელი ადგილი დამიწაზე. იქ ჩასვა ყოველთვის მიხარია და ძალიან მიყვარს. სამარადისოს ხაშურლებ ეძახიან თას, რომელზეც ხაშური სასაფლაოა, მაგრამ სახელ სამარადისო აქედან არ მოდის. მე-20 საუკუნის 50-იანებში ამ თაზე იყო დიდი ასოებით დაწერილი სამარადისო დიდება სტალინს. შემდეგ უკვე სტალინის კულტის გამოცხადებისას ეს წარწერა გააქრა. მეერე წერა დიდება სკგგპს, მაგრამ ხაშურლების მხხედერებაში დარჩა სახელი სამარადისო. ჩემი სახლი ოქტომბრისა და გორის ქუჩის გადაკვეთაზე, არ ვიცი ეხლა ოქტომბრის ქუჩას რა ქვია. ხაშური როგორც კლასიკოსი იყო და კონტრასტების ქალაქია. Октябрьской кучазе гақавტ оптикирку бочковани сакабело ксели. Боло 20 წლის გამალობაში მგონი პირველად ა განათებული куча. მოკლედ გზები, ოპტიკა, შუქი ერთი მხრივ და ჯართათ ქცეული მანქანები. ჩემი მეზობლის სახთან მდგარი უძველესი პურის მანქანა, უმუშევრობა, სიგარები და უიმედობა მეორე მხრივ. ditkhans visaubre chem megobrebta nathesavebtan visadile zalena intereseta chem iazri imaze rats ekhla khdeba რაღაც გაზეთიდან გაოუგიათ, რაღაც ისე გაოუგიათ, თითქოს ველაპარაკეთ და მათ რეაქციებით waspკნედი რამდენად მისაღებია მათთვის ჩემი დამოკიდებულება ამ ყველაფრისადმი, რაც ახლა საქართველოსში ხდება. მე მგონი გავაგებინე. ჩემი მთავარი ideia-ს იყო რომ ჩვენ გვაქვს მომავალი, რომ ჩვენ შეგვიძლია ოახლოს წლებში სადღაც 10-15 წელიწადში გავხდეთ ევროპის ნაწილი, ევროკავშირის წევრი და ყოვავებული ქვეყანა. როცა ჩემი ბავშვობის ნაცნობობა მკითხა, როდის ვიცხოვრებთ კარგადო, მე უთხარი, როცა 2020 წლიისთვის ჩვენ ვიქნებით ევროკავშირის წევრი მетки. вайо ერთი ამოიკვნესა ძნელი ასატანია როცა سوفელ შავშეთთან რამოდენიმე ასეულ მეტრში უკვე дефакто რუსეთია და იქ უკვე საზღვარს გიშენებენ როცა რამოდენიმე twists წინ სრულიად სხვა შესაძლებლობაა იყო კიდე უფრო გაцоფებს ეს და ერთი ფენაგურით აღшенებული რეზერვაცია საშნელ депресияში გაგდებს ჩალაგებული სახელები უეзоთ უბოსтноთ საქონლის დასაყენებელი ადგილისა და ხეხილის ბაღების гараჟში და მახსენდება რომ შარშან მოახერხდა პირველად დიდი ხნის შემდეგ თამარა შენში და ქურთაში ჩავედი. ნახე ეს წელგამართული ძლიერი ქართლის სოფლები. მათი დამძრელიიკიდან არავინ იყო თუ არა ეს საგიჟეთი რომელიც ჩვენმა და რუსეთის ხელისუფლებებმა ერთად მოგვიჯყვეს. 10 ნოემბერი, ორშაბათი. 9-ზე ჰიპოდრომზე გავའრბიوار, 10 წუთით მაგვიანდება. დილიდან წვიम्स. სამი კვირა ჰიპოდრომზე შეარული დავიצאე. ჩემი შულების ცხონ თხოვნით ცხენი ვიყიდე. ახალთეკური ეხლა აღმოვაჩინე რომ ძალიან მომწონს ხეზე ძდომა. 1 საათი რომელსაც ხენთანერთად ვატარებ მთელი დღის ენერგიას მაძლევს. აშკარად გზოფრო გამიტაცებს. შემდეგ მიურბივარ ინტერვიუ მაქვს რადიო პალიტრაში. ახალი რადიო. ირინა თეодоრაშვილმა დამპატიჟა თავის გადაცემაში. ძირითადი თემა საპარლამენტო კომისიაზე. დამკითხავენ, არ დამკითხავენ, დამიბარებს, არ დამიბარებს. პატა დავითაიას უთქავს რომ მე შოუს ვაწყობ, თორემ ის პირველი წუთიდან ფიქრობს როდის დამიბაროს. მაგრამ ჯერ ვერ გადაწყვიტა. ეტყობა დესერტად მინახავენ. интервью мне, мне, мне заинтересо გამოვიდა. Поому в შემთხვევაში Тамард Сагаряшвима, რომელსაც პირისპირ პირველად შევხვდი, მითხრა რომ მე ან ძალიან ჭკვიანი ვარ, ან ძალიან გათახსირებული, რაღაც ძალიან ძალიან მელაპარაკა. Поому в შემთხვევაში ალბათ мизанс мизанс მიвагтиა, ჩემი საუბრის მიმართ ინტერესი გაჩნდა. საღამოს ტელევიზია ცუდი ახალი ამბები, პერევი, მანამდე ტელევიზორისათვის არ შემიხედავს და არ ვიცოდი საზურისაშენებას რომ მიწებენ რუსები. ყველაზე ცუდი მოლოდინები მართლდებოდა. ახო მიხელაძემ ჩემი ერთერთმა საპატივცემულ ადამიანმა და ქართული ინტელიგენციის ნამდვილმა წარმომადგენელმა სათხილამურო გუდაურის ერთერთმა დამარსებელმა აგვისტოს ბოლოს მითხრა რომ ვერასოდეს წარმოვიდგენდი თუ გუდაურში ჩემი ფანჯრიდან რუსებს დავინახავდიო ეს ისეთი წარე და საშინელი სიმართლე იყო რომ ტანში გამზარა იმიტომ რომ ყelistba ჩემი ახალგაზრდობის სტუდენტობის ჩემი სასიამოვნო მოგონებების ადგილი ხსნის ხეობა რომელიც ფეხით მაქვს ავლილი უკვე რუსეთია სეპარატისტები ვერც იოცნებებდნენ თუ ცხინვალის ან ჯავის ანკლავიდან გავიდოდნენ ყველაფერი მოხდა და ეს ყველაფერი გააკეთა ამ ხალხმა დღეს რომ გამარჯვებაზე და პერმანენტულ ომზე გელაპარაკებ. გვიან საღამოს უცხო რახალ ამბებს უпростоდად პროპაგاندას. მიშა გაზის ონკანს ხსნის ახალქალაქში, არეშובო ленტების გაჭრას, აცხადებს რომ რუსეთთან ბრძოლა ხანგრძლივი და შეოპოვარი იქნება. დრო რომ არისodes არ დაანებებს თავს ამ ბრძოლას. ყველაზე чуდი სცენარი მართლდება. გაქრას სიტყვები Map-ზე, აფხაზეთის და ოსეთის დაბრუნებაზე, სამაგეროდ გაჩნდა რუსეთთან ომი, რაც ძალიან მარშფოტებს, იმიტომ რომ მაგონებს პალესტინელების ომს. რუსეთთან პერმანენტულ ომზეა საუბარი. 11 ნოემბერი, სამშაბათი. ხელი შოკოლადი აკეთებს მასალას, რომელიც ვარდების რევოლუციას და ვარდების რევოლუციის გმირებს შეეხება. უნდაცა აკაშ შ ulis ჩაწერა, ბურჯანაძის ჩაწერა. მე სააკაშ შ ulis ტელეფონი მივეცი. დაურეკეთ, ან მესიჯი გაუგზავნეთ მთქი. მაგრათ მაინტერესებს რა სიტყვის შორენაშავერდაშვილი და ნინო ჯაფიაშვილი მოდიან. კითხებით ნერვებს მიშლიან. აზრი ამ კითხების არის შემდეგი. რატომ ჯერა რომ ეს რევოლუცია ხალხმა გააკეთა? და რატომ ჯერა რომ ეს ხალხი წクイანია? და რატომ ჯერა რომ ხალხია ყოველაფრის თავი? მე ვითხას ვარწმუნებ რევოლუციის მთავარი გაკვეთილი ის არის რომ არც ერთ ხელისუფლებას უნდა დაავიწყდეს, როგორი პოპულარულიც უნდა იყოს რომ ვერაფერ უშველის თუ ხალხმა ზურგი შეაქცია. 15 საათზე ნოტარიუსი მივიდა. დღეს, ჩემ სიგნაღის ოცნებას ვემშვიდობები. 2007 წლის დასაწყისში როცა ამერიკიდან ჩამოვედი, სიგნაღის ამბავი გავიგე ზურა ადეიშვილისგან. მეც მომინდა ეკრამის გაკეთება. ულამაზესი სახლი, რომელიც მეგობრებთან ერთად ვიყიდე, იყო ნაწილი სიგნაღის ოცნებისა. დღეს ეს უკვე утоピア და ყველა ინვესტორი სიგნაღში თავის ქონების გაყიდვა ცდილობს. утоピア იმიტომ, რომ ტურიზმი და განსაკუთრებით რუსული ტურიზმი, რომელსაც მართლა rame-ი უნდა მოეტანა კახეთში დიდი ხნის განმავლობაში. ჩემი 25% მეგობრები სასარგებლოდ დავთმე. მატཔ་ტი იმცეს რომ გამოიສყიდეს თითონაც იგივე განცდა შეარიენ. უბრალოდ აუხსენ რომ ეხლა ბიზნესის კეთების საშუალება საქართველოსი არავინ არ მომცემს და ტყუილად ფულის ხარჯვის თავიც არამოყავს. საღამოს 7 საათზე ვთამაშობ ჩოგბურთს. უყურებ news 9 საათიან თუ როგორ მიდის დაკითხვა გოროზიასი და კიდევ ვიღაცის. როგორ ყובה რაღაცის სულელეს ენერგიულად. ფარსი გმავდება და ჩემ თავთან სანაზლავ დაუდე, რომ ეს კომისია არ დამიბარებს, იმიტომ რომ მიშას ძალიან შეეშინდება. 12 ნოემბერი, 4 შაბათი. ცხენმა ჩამოაგდო Ахали гзноба, ძალიან საინტერესო. Эсиго ჩემი натლობა, როგორც ხედრი. Сашила пткива წელი სხვა არანაირი აქტიობის თავი აღარ მაქვს, გარდა цигзе мушеობისა. იქნება ჩემი მოგონებები. და შეეხება 90-იანი წლებიდან მოყოლებული დღევანდელ ამდე მონაკვეთს. მოკლედ მემუარებია. ორი კვირის წინ ოპოზიციას და რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას შევთავაზე გავაკეთოთ ერთი NGO, რომელიც პატარ-პატარა ტელევიზიის წარმოებლებს ისეთებს, როგორც არის ნანა ლეჟავას და თამუნარ უხაძის, ან ნინო ზურიაშვილის, ან ვახო კომახიძის სტუდიები, შეკრებს და მოხდება მათი და სხვაების მიერ დამზადებული ტელოპროექტების 3-4 საათიან ყოველდღიურ ტელოპროგრამა ჩამოყალიბება. ეს პროექტები უცხოური დონორების მიერ დაფინანსდება და მივიღებთ ყოველდღიურ დამოუკიდებელ როგორც ხელისუფლებისგან, ასევე gauurqoveli წარმოშობის კაპიტალისაგან დამოუკიდებელ პროდუქტს. ჩემი აზრით ეს ყველაფერი უნდა განთავსებული იყოს 7-დან 12 საათამდე ზონაში საზოგადოებრივი მეორე არხზე. ეთყობა მიშას идеოლოგიური მანქანამ იმუშავა და მეორე არხის სისტენად გადაკეთების გეგმა, ჩემი პროექტი საპირისპიროც გასტრაფოდ გამოაცხადეს. 13 ნოემბერი ხუთშაბათი არაფრით გამორჩეული დღე თუ არ ჩავთulit ახალამბებში გასულ ინფორმაციას სააკაშვილის, სარკოზის შეხვედრა. ისევ გავურკვეველი მოლოდინი. ცხელი შოკოლადიდან დამერეკეს და მითხრეს რომ სააკაშვილი 22-ე მდ თბილისში არიქნება. და მაინტერესა სადიქნება და აღმოაჩინე რომ 14-დან ანუ პარასკევის დღის მეორე ნახევარში და ჩვენი პრეზიდენტი დასასვენებლად არის წასული კანარის კუნძულებზე. ეს რა თქმა უნდა სახელმწიფო საიდუმლოებაა. 17-მდე კანარის კონსულებზია შემდეგ კიდე გააგრძელებს სადღაც მარშრუტს. უცნაურია, მაგრამ საქართველოსი არავინ ინტერესდება სათკრება დროდო სააკაშვილი 10-15 ღრით. არასოდეს არაფში irdeba მისი მოძრაობა უკრაინაში, ლონდონში, მონტე კარლოსში. თუმცა რატომ უნდა გაგგვიკვირდეს, როცა აგვისტოს მოვლენების შემდეგ პრეზიდენტმა სააკაშვილმა მოახერხა და გაეროში სერიოზულ დისკუსიამდე ცოტა ხნით ადრე ლონდონში ჩაესეირნა, მერე მაიამის პლეიჯზეც აღმოჩნდა რამდენიმე ღრით. მოკლედ პრეზიდენტი კანარის კონსულებზე ისვენებს. ჩამოვა ალბათ 21-22-ში და თვალზე ცრემ მომდგარი გაჭირებულ ხალხს ეტყვის. რამდენიმე ფილ სიტყვას და 23-ში დიდი ленტების გაჭრი საღამო გვექნება. 14 ნოემბერი პარასკევი. ჩემთვის ეს არათიპიური квиრა, უფრო აქტიური квиრების მქონია, უფრო დატვირთული სამუშაო გრაფიკით ახალი პროექტის დაწყება, ასე ძიმედ და ნელა მიმდინარეობს. იქნება ამ პროექტით ეს ქვეყანა სასიკეთოდ შეცვალოთ, ოღონდა არა სააკაშვილთან და მის გარემოცვასთან მორატორიუმის გაჩუმების, არამედ სერიოზული და მძაფრი ოპონირების გზით ყველა ფლანგზე. ალბათ ჩეცტომა იყო, როცა 2004ში გავერიდე პოლიტიკას და ვთქვი რომ მე კი ვიყავი ამ რევოლუციის ერთ-ერთი ავტორი, მაგრამ არმინდო და ხელისუფლებაში მოსვლა და დაავტო ყველაფერიimat, ვისაც პოლიტიკოსები ერქვათ. სწორი ის იქნებოდა რომ არავის გვეფიქრა ბრძოლის დამთავრებაზე. ისევე როგორც ჩეცტომა იყო, როცა ამერიკის მთავრობამ ჩათვალა რომ საქართველოსი ამ რევოლუცი დემოკრატიამ გამოიმარჯვა. სამწუხაროდ ყველაფერი ადვილად შექცევად და გასაფუჭებელი აღმოჩნდა. ხუთი წელი გავიდა რევოლუციის შემდეგ და ახლა იმაზე უკან ვართ ვიდრე 2003 წლის ნოემბერში ვიყავით. ეთყობა ეს ბრძოლა თავისუფლებისთვის, როგორც კაკობაქაძე ამბობდა, მართლა 40 წლიანი გზა. კიდევ დითხას მოგვიწევს ბრძოლა იმისათვის, რომ საქართველოში არასოდეს აღარ იყოს ავტორიტარული მართლობა, რომ საქართველო ევროპული ცივილიზაციის ნაწილი გახდეს. ამ გზის დაмთავრება მე 2020 წlistვის წარმომედგენია.